მოგილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, მოგილოცავთ ჩვენი პატრიარქის დაბადების დღეს. პატრიარქი ეს არის ადამიანი, რომელიც არის გამორჩეული ღვთისგან, ეს არის ერის სულიერი წინამძღვარი და ამიტომ აუცილებელია, რომ ყველა ადამიანი დაემორჩილოს მის ლოცვაკურთხევას, სადგან პატრიარქი ეს ბაგი ჩვენ უფალი გვესაუბრება და პატრიარქი ჩვენ გვაუწევს უფლის ნებას, უფლის ლოცვაკურთხევას და ამიტომ ჩვენ ვართ ვალდებულები, ჩვენ თვითონ არო ბედნიერები ვიყოთ და ღვთის ცნება აღვასრულოთ, აუცილებელია რომ მას დავემორჩილოთ და მერთმა მოგწეს ზალა ერთსას და ბერსას რომ გამოხატოთ მის იმორჩილება, შევეცადოთ რომ ნაკლები ცოდვა ჩავიდნოთ, რათა ამით შემოსუბუქოთ ჩვენ პატრიარქს ის მძიმე ჯვარი, რადგან ის თითოეულ ჩვენთაგან ის სულიერი მამა არის და ის თითოეულ ჩვენთაგანზე ლოცვებს და სულაც საქართველოს ოცამ დიდებულ დღეს და მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ერს მოულინა ესეთი დიდი ადამიანი, რომელიც არის ილია მეორე და რავარჟამიერი სიცოცხლე უსრულო ჩვენ პატრიარქს და დღეგრძელობა.